და ახლა უკვე ბასა ჯანიკაშვილის რუბრიკის იმედის წიგნების დროა ჩვენს ეთერში. Brzanda, რა თქმა უნდა, საინტერესო თემით და საინტერესო სტუმარით ეყოლება. Ჩვენ გაგჩნდებით, ხო? რატო უნდა გაგჩნდეთ? Სტუმრები. Stumari, ჯერჯერობით stumari. Კარგი, მაშინ ჯერ stumari და მერე stumrები. მივესალმოთ ეს მაყურებელს. გამარჯობა, ერთი კვირა გავიდა და ჩვენ ვისაუბრებთ, ესე იგი, ნინო ხარატიშვილის რომანზე მერვე სიცოცხლე. აი ესე გამოიყურება ეს წიგნი, სხვა შორს აი რამდენი შევდივარ მაღაზიაში, არ არსებობს ისეთი, არ არსებობს რომ ვინმე არ ეკითხოს ეს რომანი. მიუხედავად იმისა, რომ გამოვიდა უკვე სხვა შორს გერმანიაში გამოიცა რამდენიმე წლის წინ და მინდა ჩვენს მაყურებელს ბევრმა იცის ალბათ მაინც შევახსენო რომ ეს წიგნი დაწერილია გერმანულად, ნინო გერმანულად წერს, გერმანიაში ცხოვრობს, ის გახლავთ რეჟისორი განათლებით, ის გახლავთ დრამატურგი, რომანისტი და აი ესე დაწერა სიცოცხლე და ვინც დამყოფია გერმანიაში და ვიცი რომ ბევრია ნამყოფი და ყველა ვინც ჩამოდის ვიცი რომ წიგნის მაღაზიაში უყარ შესვლა. აი წიგნის მაღაზიაში შეხოთ პირველი რასაც დაინახოთ ესე ნინო ხარატიშვილის აი ამ წიგნის რეკლამა და პორტრეტი. ხო და სხვათა შორის იცი რა წავიკითხე რომ აი ნინო ხარატიშვილის სწორედ ამ წიგნის შემდეგ ძალიან ბევრმა ადამიანმა გამოთქვა სურვილი რომ საქართველოში ჩამოსულიყო და თან ბედნიერებაა რომ ქართულ მკითხველს აქვს შესაძლებლობა ნინო ხარატიშვილის არამხოლოდ ეს წიგნი ნახოს მერვე სიცოცხლე და წაიკითხოს ქართულად არამედ მისი რამდენიმე რომანი მათ შორის ჟუჟა ჩემი ნამდვილი ორეული და ასე შემდეგ. კი ბატონო და მეერება წინ გაქვს თუ არ წაგეკითხავთ. მართალია და ბიბლოს მინდა მადლობა გადაუხადო. ასევე ნინოს პიესების არის თარგმნილი და გამოცემული ქართულად და მინდა განსაკუთრებით აღვნიშნო ნინო ბურდული, ჩვენი საყვარელი მსახიობი და თარგმნელი უკვე და არა მარტო უკვე დიდი ხანია თარგმნის, ალბათ ნინო ბურდული ვინც თარგმნა ეს წიგნი და მე მინდა გითხრათ რომ არაჩვეულებრივი თარგმანია. ნინოს მინდა ამისთვის მადლობა გადაუხადო. აქვე მინდა პირდაპირ ეთერში ნინო მოვიწვიოს სტუმრად უკვე სხვა წიგნზე სავაპარაკოთ, იმიტომ რომ ნინო ძალიან საინტერესო მოსაუბრია და მკითხველია და რეჟისორის გახლავთ გარდა იმისა რომ არაჩვეული მსახიობია. ზურა გეწაძე მინდა მოვიწვიოს სტუმრად. ეს არის ბატონი ზურა, მსახიობი გახლავთ, რეჟისორი გახლავთ. მოგზაურობთ ბატონო ზურა, მოგზაურობთ. თუმანიშვილის თეატრის დირექტორი. დაბრუნდით, მეც უნდა დავიდე, იმიტომ რატომ გავარ ფეხზე და მე ძალიან მიხარია შეინახო ხო ეს ძალიან მიხარია ზურდიაში სადაც ზურდიაში მოხდა ესეთი ამბავი ზურფასო მაყურებლებო და წამყვანებო რომ როდესაც ზურას დაურეკე და ვკითხე რაზე ვისაუბრეთ ზურამ თქვა რომ მოდი ვილაპარაკო იმაზე რაც ბოლოსკენ წავიკითხავ ხო რომ მოყვეო ძველი ანტიკიდან დღემდე რაც საყვარელი წიგნებია ვერ არ გვეყოფა დრო და ანუ გადაწყდა რომ ნინოზე ვსაუბრო ნინო ხარატიშვილის რომანზე მგონია რომ თან არც არის საინტერესო ხო ზურა გეწაძეს რომელი ის მოწონს მწერალი და რა კარგია გოეთე მე მგონი ხო რაღაცა ამაზე შევთავსით რომ ბოლოს საკითხული წიგნი სწორი გადაწყვეტილებაა მე ჩვენს მაყურებელს მინდა შევახსენო ვისაც არ აქვს ჯერ ეს წიგნი საკითხული რომ ესე იგი არის ნიცა რომელიც არის 32 წლის ცხოვრობს გერმანიაში გაქცეულია პრინციპში საქართველოდან ყოველ შემთხვევაში მოდი გაქცევას არ დავარქვით გაწასულია საქართველოდან და ცდილობს რომ ახალი ცოცხლე დაიწყოს მიუხედავად ამის არ დაუკარგავს კონტაქტი თავის მაყურებელთა კი არა ოჯახის წევრებთან და ურეკავს დედა ნერვიული ქალბატონი და ეუბნება რომ აი ნიცა შენი დისშვილი 12 წლის ბრილკა რომელიც გახლავთ გასტროლებით გერმანიაში, ჰოლანდიაში. მოდი ჰოლანდიაში, ხო გერმანიაში, ჰოლანდია, მიდის ავსტრიაში, ჰოლანდიაში გაქრა. 12 წლის გოგონა და აღარ არის, გაიღვიძა ხალხმა და დამირეკესო, აკეთა შენ ხარ გერმანიაში ხარ, ყველაზე ახლოს ხარ და წადი და მოძებნე შენი დიშვილი ბრილკა და დააბრუნე ამ დასში, იმიტომ რომ თავი გვეჭრება საქვეყნოდ. და აი ეს ნიცა იწყებს თავისი ოჯახის ისტორიის მოყოლას და ეს წიგნი არის ნიცას წერილი ნიცას მონათხრობი 12 წლის ბრილკას მიმართ. ეს იმიტომ ახსენეთ, რომ კითხვაც გვექნება ჩვენ იმაზე, თუ რატო როგორ უყვება 12 წლის გოგონას ადამიანს, ვინც დაიბადა საქართველოში, ვინც უნდა გაიზარდოს ამ ქვეყანაში, როგორ უყვება თავის ქვეყნის და ოჯახის ისტორიას. მე მგონი დავამთავრეთ ესე ძალიან გადროა. ყველაფერში. მადლობა ზურა, მოგძებნით და გაგზავნეთ. რატო უნდა წავიკითხოთ? აბა ეს რომანი ვისაც ჯერ წაკითხულია. რატო უნდა წავიკითხოთ? მე პირველ რიგში ხოცით მარკეტინგში არის ესეთი ერთ-ერთი მიმართულება და ყველაზე ნამდვილია პიარში და მარკეტინგში რომ აი რეკლამები როგორ მუშაობს ხო როგორ უნდა გააპიარო როგორ უნდა გაიტანო შენი პროდუქტი გასაყიდად ეს ყველაფერს ეხება სპექტაკლსაც მათ შორის და ფილმსაც და ასე შემდეგ და იქ არის აღწერილი რომ ყველაზე კარგი ვარიანტი ამ შემთხვევაში არის ის როცა შენ
შემთხვევით გაიგებ საუბარში ვიღაცა ახსენებს, აი კაფეში ვსხედავთ, ლაპარაკობთ და ვიღაცა იტყვის, რომ გადასარევი წიგნია ან ვაიმე შოკში ვარ, ისეთი სპექტაკლი ნახე და აუცილებლად ნახეთ. Უცნობია თუ ნაცნობია, მე მას აღარ არა. Და მოქმედებს. ყველაზე მეტად ეს მოქმედებს. ყველაზე მეტად. რაც არ უნდა რეკლამა უკეთოთ ჩვენ სპექტაკლებს თუ წიგნებს თუ არ ვიცი კონკრეტულ პროდუქციას, ყველაზე მეტად მოქმედებს ეს. Როცა შენ სალომე ვინმე კაფეში ან სტუმრად მისული, გეტყვის რომ რა კარგი სპექტაკლი და გაზურა. აი ის რა კარგი სპექტაკლია. ზურა სპექტაკლი. ბასას პიესის მიხედვით. აი ნახეთოაში, ნახარო თამაშო. თორედ რაც არ უნდა ბევრი ტელევიზიაში ჩვენ ის ბევრი სიუჟეტები მიუძღვნათ, ხო ყველაზე მეტად, რა თქმა უნდა ეს ყველაზე მეტად მოქმედებს აი ეს ესეთ საუბარი. მე რატო დავიწყე ხო? და ასე იმოქმედათ ხო, ასე დაგაინტერესებს? არა, მე რატო დავიწყე ამის საუბარი, იმიტომ რომ მე მაინტერესებს ახლა ჩვენ აი მე არ მინდა რომ ხა 3 მილიონ ადამიანს ველაპარაკო აქ ქედან. Მე მაინტერესებს რომ თქვენ გესაუბროთ და თქვენზე მოვახდინო ასე ვთქვათ ზეგავლენა. თქვენ გირჩიოთ ეს წიგნი. რატო უნდა წაიკითხე? რატო უნდა საკოსკე? მე არა. აბა, აი კახასაც არა აქვს. ანიკასაც არა აქვს წაკითხე. მაშინ საუბარი პირიქით დამეხმარება მშობლებში და მე შევეცდები რომ თქვენ მიდევდები დროს. დაგარწმუნოთ იმაში რომ თქვენ დღესვე თუ არა ხვალვე წახვიდეთ იყიდოთ ან იშოვოთ ეს წიგნი და დაიწყოთ კითხვა. ორი სიტყვით რომ გითხრათ, ხო, ჩემი შთაბეჭდილება ეს არის სულის შემძრელი, სულში ჩამწვდომი ამბავი, ქართული ამბავი და სულში გერმანელებიც ესე ამბავენ, მიუხედავთ იმისა, რომ ეს გერმანელები თვლიან ეს არის გერმანული ლიტერატურის თანამედროვე გერმანული ლიტერატურის ერთ-ერთი საუკეთესო ნაწარმოები. ასე თვლიან ისინი. ისინი არ ამბობენ, რომ ეს ქართული, ეს ჩვენ გვიხარია, რომ ნინო ხარატიშვილი ქართველია და ქართული ამბავია იქ მოთხრობილი. აი ქართულ ამბავს გერმანელებიც ასე მოიხსენიებენ ამ წიგნს. და აი ბასამ დაიწყო ხო ფაქტურად შესავალი მოყვა ამ წიგნს. ახლა მე არ მინდა რომ თქვენ დაგასპოილეროთ და მოგიყვეთ. თუმცა ეს არც გამოვა, იმიტომ რომ რამხელა წიგნი ხედავთ, დაახლოებით რაღაც 1200 გვერდიანია. თავიდან შეიძლება შეგეშინდეთ ამის დაწყება, რომ აუ ამას რა წაიკითხავს ეს როდის, მაგრამ იკითხება წყალივით, როგორც იტყვიან, ძალიან მარტივად. თარგმანი ფანტასტიკურია. თარგმანი, დიახ, ნინო ბურდული. ჩვენი მსახიობი, არაჩვეულებრივი და სხვა შორის ნინოს ხარატიშვილის თარგმნელი არის ნინო ბურდული. აი დანარჩენებიც მე შეცდომით ვქვი ჟუჟა, ეს ჩემი საყვარელი ორეული, ესეც არის ნინოს თარგმანი. ნინო ბურდული, ხო ეს უკვე დიდი ხანია ისინი თანამშრომლობენ და ეს თანამშრომლობაც წარმატებული აღმოჩნდა. ხო, დაუბრუნდები ახლა და შევეცდები არ დაგასპოილეროთ როგორც გითხარით. ესე იგი ისტორია იწყება, ეს არ არის დასპოილერება, ვიცოდეთ მაინც, ისტორია იწყება მე-20 საუკუნის დასაწყისიდან და ჩვენ გავივლით ყველა მნიშვნელოვან თარიღს, არა მარტო საქართველოს ისტორიიდან, არამედ ზოგადად მსოფლიოში მიმდინარე პროცესების პარალელურად ვითარდება ეს საგა, მოდი ასე ვთქვათ, ეს არის ჯაშების საგა. პირველი მეორე მსოფლიო ომი და ასე შემდეგ. კი, პირველი მსოფლიო ომი, მეორე მსოფლიო 37 წლის ეს ქარტეხილები, 9 აპრილი თუნდაც პრაღის გაზაფხული, მაგალითად პრაღის მოვლენები. აი ესე ალაგ-ალაგ როგორც მიყვებით რომას, ალაგ-ალაგ ხდება ჩვენ ეს პარალელურად ეს ისტორიული მოვლენები და ამათ ფონზე ვითარდება ამ ჯაშების ჯაში გვარია ერთ-ერთი მთავარი პერსონაჟის და მათი შთამომავლობაზე არის საუბარი და მოდი ჩვენ თუ ესაუბრებთ სამყაროს მაყურებელსკენ გადავალ და ვიბადოთ რომ არის ესე იგი როდესაც ნიცა ყובה ამ ისტორიას ჩვენ ციგნს ხო და უყובה ბრილკას შესაბამისად ჩვენ და ახალთაობას და ამ ახალთაობასაც შევეხებით ეს ჯაში არის ესე იგი ბრილკას დიდი ბებიის ა მეუღლე, ქმარი. ხო ესეა? დიდი ბებიის ქმარი. დიდი ბებიას, ხო, დიდი ბებიას, რომელსაც ჰქვია სტასია, ანუ ანასტასია, აი 1900 წელს როიწება და დიდი, ესე იგი, დიდი ბებიის мама, რომელსაც არის 1900 წელს ჩამოდის საქართველოში, უკვე არის შოკოლადის ფაბრიკას ხსნის, აქვს რეცეპტი და აი ამ რეცეპტის, ესე ვთქვათ, ძალიან ბევრ სხვა რომ ამბობ დეტალებს, მაგრამ არა, არა, ეს ხელი შოკოლადის სურნელი გასდევს თან ხელში. ისე კარგად აქვს აღწერილი, ესე იგი, აი რაც ბასამ ისო
საუბრა, ეს არის ეს კაცი, ხო, საიდანაც იწყება პრინციპში ისტორია, რომელიც ჯაში არ არის გვარად. ხო, ჯაში არ არის. მას აქვს საიდუმლო, ნუ შოკოლადის ფაბრიკას ის, მაგრამ აქვს ასევე საიდუმლო შოკოლადის რეცეპტი, ცხელი შოკოლადის რეცეპტი. და წიგნში ისე კარგად არის აღწერილი ეს ცხელი შოკოლადის სურნელი, აი საიდუმლო ცხელი შოკოლადის სურნელი, რომ ეს არომატი მოდის, აი გრძნობ ამას. აა თითქოს აი შენს შეგიძლია რომ დაამზადო ეს ცხელი შოკოლადი, მაგრამ რაღაცა იმასთან არის დაკავშირებული საშიშროებასთან, იმიტომ რომ საიდუმლო, უკვე საიდუმლო რო არის, უკვე ჩვენ ვიწყებთ, ვიძაბებით, რომ რატო არის საიდუმლო ცხელი შოკოლადის რეცეპტი რა არის, ხო, რომ გაასაიდუმლო, ხო, ეს ხო შეიძლება იყოს რომ საიდუმლო ლაღიძის წყლის რეცეპტი, მაგრამ ну გასაგებია ის უნდა გამოიტანო გაყიდო, მაგრამ ეს არ იყიდება. ო არაკეთებს. ეს ხო, გასაყიდათ არ არის. ეს არის მხოლოდ რაღაც გარკვეული ადამიანებისთვის, ის გადაეცემა თაობიდან თაობას ერთ ადამიანს თაობაში და ეს ცხელი შოკოლადის ამ ცხელი შოკოლადის რეცეპტი გაყვება ამ თელ რომანს ლაიტმოტივად. და ეს არის აგცამ ძალიან ბევრი რამე შეიძლება ადამიანმა მკითხველმა იგულისხმოს, ხო, რა არის ეს საიდუმლო ცხელი შოკოლადი, რომელზეც თავიდანვე ამბობს ის мама ამის გამომგონებელი, რომ ეს ძალიან სახიფათოა. თავიდანვე აფრთხილებს ყველას, რომ ეს ძალიან სახიფათოა, განსაკუთრებულ შემთხვევაში ბევრი არ შეიძლება და ასე შემდეგ. მაგრამ ისე ვითარდება მოვლენები, რომ ფაქტიურად ყველა პერსონაჟი ამ ცხელ შოკოლადს გასინჯავს. ამ ცდუნებას ვერ უძლებს ვერც ერთი. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. რატომ ამაზე აღარ გეთქვა? აი ეს უკვე ყველა თავი დასკვნა გამოიწვია. 1900 წელი რატო ახსენე, რომ 1900 წელი ეს არის პერიოდი, როდესაც რუსეთის იმპერიაშია საქართველო, ირყევა ეს იმპერია, დაიწყო უკვე ეს იგი ეგრეთ წოდებული სოციალისტური და კომუნისტური თუ ბოლშევიკური, უფრო სწორად კომუნისტები მერე გახდნენ, ბოლშევიკური მოძრაობა და აი ამის ფონზე, როდესაც კაპიტალისტი მთრობელს ნიცას, კაპიტალისტი დიდი ბაბუა ყავს, აი ამის ფონზე იწყება ოჯახში დაპირისპირება. ესე იგი კაპიტალისტური და ასე მოხვეჭელობითი, ასე ვთქვათ, ერთი შეხედვით და დაგროვებითი სინდრომი და მეორეს მხრივ, რომ ეს დაგროვებული ქონება გადაეცეს ხალხს. აი ამ დაპირისპირებაში, აი ამ პოლიტიკურ დაპირისპირებაში, რომელიც მთელი საუკუნე გასდევს მე საქართველოს, მიუხედავად ამისა, პერსონაჟები პოულობენ საერთო ენას და ოჯახი, რომელიც დაპირისპირებული არის ერთმანეთთან და კარგი ამბავი მაქვს ახლა მე თქვენთვის. საბაგისმენ. ჩვენთან ახლა ნინო ხარატიშვილი შემიძლია ჩართოთ და ნინოსა, რა თქმა უნდა. ნინო, გესმით ჩემი ხმა? კი, მესმის. ჩვენგან დიდი პატივისცემა და სიყვარული. დიდი მოკითხვა. დიდი მოკითხვა. ხელი გადაცემის გუნდის სახელით. ნინო, მადლობთ რომ ჩაგვერთე. ნინო ეხლა ბერლინშია, როგორც ვიცი, და თქვენს სიგზებს საუბრობთ. ნინო, ბრილკას, ესე იგი, მერვე სიცოცხლე და ორი კითხვა მაქვს ნინოს, თემიტორ ვიცი, რომ არცალია ნინოს ბავშვის თემა მოგახსენებათ, ეხ პატარა ბავშვი. ორი პატარა ბავშვი. ხო, და ნუ ეს არის, ხო, ცალკე თემა არის. ნინო, მინდა კითხო, ესე იგი, სულ რომანი შედგება 8 თავისგან, მაგრამ მერვე თავი პრინციპში დაწერილია. არ ნუა სპოილერებს, ყველაფერს ნუ მოუყვა. არ ეს მე არ ვასპოილერებ, ეს შეიძლება აქ იკითხება, ხო, უბრალოდ. მე ესე შეთამაშდება და ალბათ თქვენც და ნუ ესე არის რომ მერვე თავი უნდა დაწეროს თვითონ ამ 12 წლის გოგონამ, ვინც უნდა შექმნას ახალი საქართველო. მე ესე წარმოვიდგინე. იმიტომ რომ ისტორია რომელიც გადაეცა მას მემკვიდრეობით, ძიმე წარსული იქნება ეს თო მხიარული, რომელსაც ჩვენ ამ ციკლში ვკითხულობ, შემდეგ უნდა გააგრძელოს საქართველოს ისტორია და თავისი პირადი ისტორია ამ ბრილკამ ახალ პატარა გოგონამ. ასეა თუ არა ეს, პირველს მაინტერესებს. იქნებ ცდები? კი, ნამდვილად ესეა, თავიდანაც, ანუ ჯერ საერთოდ არაფერი რო არ ვიცოდი. რას დავწერდა, როგორ ეგ თავიდანვე ესე მქონდა. ჩაფიქრე. გადაწყვეტილი რომ ისი უნდა დაამთავროს ესეთი ცარიელი ფურცლით, იმიტომ რომ რეალურად ისტორია ყოველთვის გრძელდება, რა თქმა უნდა, ეს არ არის რაღაცა ამბავი, რაც ესე სრულდება და ჩვენ არასდროს არ ვიცით ბაურა იქნება. და ალბათ ასე რაღაცა ცოტა იმედი მეც თანაც ჭირდებოდა, იმიტომ რომ იმდენი არ დამწუნველი, იმდენ დამწუნო მასალასთან მქონდა თვითონ შეხება და იმდენი დოკუმენტურ მასალას ის ხო ისეთი ძიმე იყო ყველაფერი, რომ ვიცოდი რომ რაღაცა იმედი აუცილებელია და ეს იმედი პირადად მეც ჭირდებოდა წერის დროს.
Նիշնաս տուար ես իմասրոմ ծիգնիս սիգտքատ ասակիշ եզրեպայիքոս դաբալի, անու չույն ռոգորբ չոբլեմմա ուրջիոտ չույն շվիլեպս, ռոմ ես ծիգնից այգիտքոս, ես նիշնաս ամաս ძალიან პატარა ასაკის თინეიჯერებსაც ალბათ გამიჭერდება თან ინდივიდუალურია. მაინც მძიმეა საკმაოდ თუნდაც ხო ეს ისტორიული მასალარაც გამოყენებული და ის ფაქტები რომლებიც ჩემთვის რაღაც ინსპირაციის წყარო იყო ნამდვილად დამწუნველია და არ ვიცებ რამდენად მიზანშეწონილია ეს ძალიან პატარა ასაკის ბავშვებმა თინეიჯერებმა დაიკითხოს არ ამგონია. Հումցա գարջնի ալդը, ալի են մեր շիրով սարդուտ կիտխա ձան ինդիվիդուալի հաղացա, ձան ինտիմուրի ութի էրխոված, կիտխոս դա ձին շորիս, դա նու ալբատ իմ ախոլկացրածը սարդ ամուկի դաբուլի, դա միս պիրատ Արգիտ, մեծ մետանքմ է բիխովամ, թորմեցիս բավուսկի ուղ է բիտչոն ամապուս մագրամ, թորմեցիս շեզրեպա ադրեիվոս, թումսակար ատքման է բավուս գաղաչնի է, դա ինտերես գաղաչնի է, բոլոգ իտխոմի դա դագիսույ Հիզմի պոլիտիկուրից ուլեղա գերմանելի էրիստույսած տամախասիատեպել սիխորաք է, նիշան դոբլեմի է, մեոտցավուկուն եչին է, մատաց էրտի շեխետույթ բերիրաղացակ այրտի այս, չույնսած դա գերմանի եսաց, խո դակետի լոբա Ալ ես խատոս խանայիր աղաց վիտբեկ ծիտլավա, աս ուտեշատրովտկա։ Մեր մայն թկոնիարով ապեց իկանմեր դպիմտարով, այս ես ինդիվիտուալ հուրիա, կաչնիա վին ռատո իղեպս ծիկս խելշի, ամշամ թկոյաշի կոնգրատուլոտ Նոգործ թեմ ամիստույս նիշնոլովանի անսա ինտերեսով, զոգ սպերիքիտ ոջախուրի իստորի է ինտերեսեպցա, նակլեպա թարի պտիկ սակարտոլ պոկուշի, առամը թես հաղաց այսիտ գլոբալ ուր զոգատ թեմատիկիտ աղմուաչ ազրի արիսրով ձալիան բեորի աղացա չույն արվիցոտիկ, այն չույն թույս ես սուսխան այրատիկ, ոս մեր մախսոց ռետակտիրապիս դրոսաց կշիրած չեմց գամամցեմլթան, չեմց ռետակտորև կանակքոն դամզս հավուբարիրով, դասավլեց էյրոպիս, դա ամշամ խոյշ եխա գերմանի եկնեբ այս դու սապրանգետի դու ինգլիսիանու, նակլը վիրաղացիցիան, թունդաց այդ մեզոբելի կվեղնի թվալի տանախուլ, ռոգոր ծարսկոտ ոլոնետի, նակլը բաց աղթրաղաց Մագալիտատ մախսոցրով աղաց դիտխան թավուբրովդի չեմ գամոնցան մոլթան գորբաչովի դա միսի ռոլիմ թել ամրաղաց ոսապջոտադա էրեստրոյիքիս դրոս դա ասը շեմ դեկ, Մագալիտատ դասավլետ չի իս Հագությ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  Հաղացա իսետի զոգադի թեմար, ոմ էլ խոլաս գուեխեպա, խոլա հաղացա դոզի տոլա չվենտական թանք ավշերշի է, ադրետուրբի է մայնց հաղաց կավդեպի ամթեմիտ, դա էսեք զանից է ծենտրալ ուրատ սլայտ մոտիվատ մում պեպա խոլմեր, ոծա վիսմեն կիտխոլ
მე ჩემი რაღაც მაგალითად ძალიან ბევრი ადამიანმა ასევე მიგზავნიდნენ დაიწყეს თავიანთი პირადი ბიოგრაფიები სანაც კვლევა თავიანთი ოჯახური ბექგრაუნდის და ხოვდნენ რაღაც დახმარებას ან რაღაცებს მეკითხებოდნენ რაც მე არც ვიცოდი ხარ ძალიან რა უნდა გამეკეთებინა ბევრმაც წერილის სახით რაღაც 40-50 გვერდიც კი გამომიგზავნა და მე მგონია რომ ესეც რაღაც ესეთი ალბათ ძალიან ისეთი ემოციური თემაა რაც ბევრ ადამიანს ეხება მართალია ნინო იქით რა მაინტერესებს მე როგორც ვიცი გერმანიაში სპექტაკლი დაიდგა ხომ სწორედ აი ამ მერვე სიცოცხლის მიხედვით 5 საათიანი საკმაოდ ვრცელი სპექტაკლი მე მაინტერესებს აი ეს რა შეგრძნება როდესაც შენი წიგნის პერსონაჟები ინაცვლებს შემდეგ უკვე სცენაზე აი ესეც რომ გითხრათ ეს სხვაჩერეს სპექტაკლი 2018 წელს გასტროლთან იყო ჩამოსული თბილისის საერთაშორისო თეატრო ფესტივალზე. მე ძალიან ემოციურად მახსოვს ეს დღე. რუსთავის თეატრში იყო გასტროლი და მე მგონი ეს დაღალებული არასდროს არ ყოფილა. ძალიან ძრავა, ძალიან მაინტერესებდა, მიუხედავად მაშინ ჯერ წიგნი არც იყო თარგმნილი და ძნელად წარმოსადგენი იყო ჩემთვის საქართველოს მაყურებელი 5 საათიან სპექტაკლს გერმანულად და თქვა ტიტრებ გაუძლებდა თუ არა საბედნიეროდ მოხდა ესე. ამ შემთხვევაში მე თვითონ ამას შეჩვეული ვარ, იმიტომ რომ მე ასე თეატრში მუშაობ, პიესებს წერ და ხშირად იქმევა და ეს ჩემთვის არ არის განსაკუთრებული, მაგრამ ეს ძალიან ისეთ განსაკუთრებული თანამშრომლობა იყო, იმიტომ რომ ვინც დაადგა ერთეშტეკელი ჩემი მეგობარია, ჩვენ ერთად დავამთავროთ სარეჟისორო, რომ დიდი ხანი ამას ვიცნობ და თვითონ ის დასით თალიას, ანუ თალია თეატრის, სამბურგის თალია თეატრის დასით ჩემთვის ანუ ყოლა კარგად ნაცნობია და ეს იყო რაღაცნაირად ისეთი ან თავიდანვე ვიცოდი, ძალიან დობით ვიყავი აღჭურვილი, რომ ყოველ შემთხვევაში მათთვისაც რა თქმა უნდა რისკი იყო, ჩვენ არ ვიცოდით რა გამოვა. მაგრამ ვიცოდი რომ ისინი მაქსიმალურად შეეცდებიან რომ რაღაც ამ წიგნს ამ შინაარს არ უღალატონ და ძალიან სერიოზულად ან დამოკიდებულება ჰქონდა ძალიან ისე დიდი პასუხისმგებლობა იგრძნობოდა თუნდაც იმაში გამოიხატა რომ სანამ დაიწყებდნენ რეპეტიციებს ორი კვირა თუ 10 დღე ჩამოვიდნენ საქართველოში მთელი დასი შეხვდნენ ადამიანებს რაღაცა რეჟისორი იქამდე ასე ვიცო იცნობდა საქართველოს და ჩემთან იყო ჩასული თბილისში მაგრამ ეს მაინც რაღაც ისეთი განსაკუთრებულად ფაქტიზადული იყვნენ და ჩემთვის ძალიან ემოციური იყო, ძალიან ღელავდი, რომ რისკი იყო რაღაც, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მაინც ძალიან დიდი სპექტაკლია და ხა წიგნი აინტერესებს, ეს ავტომატურად არ ნიშნავს, რომ ეს თეატრში ეს ფორმატით გამართლებს, მაგრამ კარგი ვიტყოდი, რომ ძალიან კარგი თამაშობ. კარგია. კარგი იყო ძალიან. ძალიან კარგი. ხო, ეს ობიექტურად მე ვერ ვიცი, მაგრამ ჩვენთვის როგორც აქტივისტები ძალიან კარგი იყო ეს თანამშრომლობა, ძალიან ისეთი შედეგიანი და ემოციური პირობებში და ასევე ძალიან ხაზინი და გაუწო ძალიან კარგი მსახიობები და ძალიან კარგი დასია თალიაში და ამანაც ძალიან ისეთ გადამწყვეტი როლი ითამაშა. კარგი, დიდი მადლობა, რომ ჩაგვერთვით, გამონახეთ, ძრო ნინო ხარატიშვილი გვერთვებოდა ბერლინიდან, საუბრობდა წიგნზე, მერვე სიცოცხლე, რომელიც მან დაწერა, ქართულად არის გამოცემული, შეგიძლიათ წაიკითხოთ, სხვაში ინტელექტი მინდა ვახსენო, გამოცემულობა ინტელექტი, მადლობა გადაუხადო მასაც, ვინც გამოსცა ეს წიგნი. ზურას აქვს ასეთი მოსაზრება, ზურფასო მაყურებელო, რომ ესე იგი ეკონომიკაზეც იმოქმედა, საქართველოს ეკონომიკაზეც იმოქმედა ამ წიგნის გამოცემამ გერმანიაში და თავის პირადი გამოცდილება აქვს ამასთან მიმართებაში და გაძლიერდა ჩვენი ეკონომიკა? კი, რა თქმა უნდა გაძლიერდა. ეხლა ჩვენ თუ ამას გადავიტანთ ციფრებში, ხო, რასაც მე ვისაუბრებ, შეიძლება ძალიან დიდი ციფრი მივიღოთ, ვთქვათ, რა შემოსავალი ნახა საქართველოს, საქართველოს ეკონომიკამ და ბიუჯეტმა ამ წიგნის საშუალებით. სულიერებაზე რო არაფერი არ ვთქვათ. ხო, სულიერებაზე და ხელოვნებაზე რო არაფერი არ ვთქვათ და კონკრეტული ციფრები ვისაუბროთ. ძალიან ხშირად ხა ჩვენ ფრანკფურტის წიგნის ბაზრობა ჩავატარეთ ხო 2018 წელს გახსოვთ ხო შორის ამის ერთ-ერთი ორგანიზატორი აი გერმანიის მხრიდან სწორედ ნინო ხარატიშვილი იყო ნინო ხარატიშვილის დიდი მეცადინეობით მოხდა ამ ურთიერთობების დალაგება რომ შემდეგ ესე კარგად წარდგენილიყავით მე ერთ ამბავს გავიხსენებ, პატარა ამბავს. დაგჭა, თუ დაგჭა დრო. გვაქვს. გვაქვს დრო 2 წლის წინ დაახლოებით ჩამოსულიყო ფრაიბურგის თეატრის
მმართველი ინტენდანტი ეს იქ ესე ეძახიან და ეს ფრაიბურგის თეატრი არის საკმაოდ დიდი თეატრი არის დაფინანსება აქვს 23 მილიონი ევრო და წუწუნებენ რომ არ ყოფნისო გახა შენსკენ ვიყურები და მერია გვეხმარება კიდე ფონდებთან და წვალობთ აი ესეთი ამბავი და ჩამოსულიყო ეს ინტენდანტი და ნინო ბურდულმა დამირეკო ჩვენთან უნდა შეხვედრაო ხა რატო უნდა ჩვენთან შეხვედრა იმიტომ რომ ჩვენ მანამდე გავაკეთეთ ამაზე შეიძლება შემდეგაც ვისაუბროთ კოპროდუქცია თუმანიშვილის თეატრის და ფრაიბურგის თეატრის სწორედ ნინო ხარატიშვილის პიესა იყო მრისხანება ნინო ხარატიშვილმა ვე დადგა და სამი მსახიობი თამაშობდა თუმანიშვილის თეატრიდან და ოთხი მსახიობი ფრაიბურგის თეატრიდან გერმანულ ქართულ ენაზე მიდიოდა სპექტაკლი, წარმატებით განხორციელდა ეს სპექტაკლი, აქაც ვითამაშეთ, იქაც ვითამაშეთ და შეიცვალა ინტენდანტი, ახალი ინტენდანტი გახდა და ნინო ბურდული მირეკავს აგვისტოა, რომ აი ჩამოსულია და უნდა ჩვენთან შეხვედრა ვიღაცა მომწერა გერმანიიდან და იქნებ შეხვდეთ რაღაცა აჩვენოთ ნარიყალა და რა. Ну, არ ვიცი ხა, მე ვერ მივხვდით რატო არის ჩამოსული, სად არის მივა მე და ნინომ გავუარეთ რაღაც უცნაურ სასტუმროში იყო, guest house-ში ასე ვთქვათ, ძლივს მივაგენით და იყო მარტო, სრულიად მარტო ჩამოსული, არანაირი საქმიანი, ესე დაგეგმილი არ ხონია თქვა რა, აი ტურისტულა თუ არის, ისე ჩამოვედი 4 დღით თუ 5 დღით და აი ბარემ ვიცოდი რომ თქვენ გააკეთეთ ფრაიბურგის თეატრის კოპროდუქცია და აი რაღაცა მოდი ვისაუბროთ იქნებ რაღაც. Ну, რა თქმა უნდა, ნარიყალას და ამ ძველი თბილისის შემდეგ დავსხედით კაფეში, საუბრობდით და თვითონვე დაიწყო ამაზე საუბარი, რომ აი ეხლა გერმანიაში არის ბუმი საქართველოსთან დაკავშირებით. ყველაფერი აინტერესებს საქართველოს შესახებ და ყველა ჩემს ირგვლი ვინც არიან, ყველა ან უკვე იყო საქართველოში. ან ეხლა აქ არის სადღაც, ან მომავალში ჩამოვა, აუცილებლად გეგმავს აქ ჩამოსვლას. და ეს გამოიწვია ორმა რამემ, ეს არის ფრანკფურტის წიგნის ბაზრობა და ნინო ხარატიშვილის მერვე სიცოცხლე. კი. ანუ ეხლა ჩვენ თუ ამას ხო მე და ბასო ხუმრობდით. ჩვენ თუ ამას გადავიტანთ ციფრებში, ხო? რამდენი გერმანელი ჩამოვიდა აი ამ ციგნის გამო ტურისტულად, ხო? ეხა ტურიზმის დეპარტამენტმა და ეკონომიკის სამინისტროს შეიძლება ეს მიეწეროთ და თავის ციფრებად, მაგრამ რეალურად ეს არის ხელოვნების შედეგი, ეს არის ამ ციგნის შედეგი, ეს არის ნინო ხარატიშვილის. აი ესე მოქმედებს კულტურა ეკონომიკა, ამას უყვირით, ტირით, ვამბობთ, მაგრამ ჯერჯერობით ბოლომდე ვერ ვაგებინებთ. და არ დაგვაუსწრეს, რომ არის ადამიანები გერმანიაში, ესე იგი, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, როგორც დასაწყისში ვთქვი, ვინც დამყოფია გერმანიაში, ვისაც უსაუბრია წიგნის შესახებ და ან საქართველოსზე თავის გერმანულ მეგობართან თუ გასტუმრებთან, ადრე ეს 2018 წლამდე ძალიან ძნელი იყო, 17 წლამდე ძალიან ძნელი იყო, რომ აგეხსნა, რომ ჩვენ ვართ ძალიან დიდი კულტურის ერი. იმიტომ რომ იცოდნენ ფეხბურთელებისგან იცოდნენ საქართველოს და ჩვენმა ფეხბურთელებმა ძალიან დადებითი როლი ითამაშეს ჩვენი იმიჯისთვის. იმიტომ რომ ისინი პრინციპში ელჩები იყვნენ ჩვენი, როგორც ინგლისში, როგორც ჰოლანდიაში, ასევე გერმანიაში, მაგრამ თვითონ კულტურის შესახებ ძალიან ცირი ინფორმაცია ჰქონდათ განსაკუთრებით ახალთაობას. ხო, ფოლკლორის შესახებ ფოლკლორიციან, მაგრამ ის რომ ქართველი მეხუთე საუკუნეში ჩვენ გვაქვს არაჩვეულებრივი და განუმეორებელი ნაწარმოები, ეს მათ არ იციან, ხო? და ეს გაიგეს პირველი ფრანკფურტიდან და ბაზრობიდან. და შემდეგ აი ნინოს აი ამ ციგნმა გააგებინა, რომ ჩვენ ვართ ძალიან დიდი ერი ვართ. ისეთი ერი ვართ, რომ ჩვენ არ ვიცით ხანდახან ამის ფასი. აი ეს არის სხვა შორის, არა მარტო გერმანელები, ეხლა ის იქ ავსტრიალებიც მოიაზრებიან და ეს წიგნი ითარგმნა მრავალ ენაზე. ეხლა ინგლისურათაც ითარგმნა და გამოიცა და იქაც ბუმია და სხვა შორის ჩვენმა ახლობელმა მოგწერა ესპანეთიდან ემიგრანტია. ვინ არის ნინო ხარატიშვილიო და რატო კითხულობ? იმიტომ რომ აი აქ ითარგმნა ეხლა ესპანურად და მაღაზიებში იყიდება და ბესტსელერია, აი რაღაცა ბუმია ესპანეთში ამ ნინო ხარატიშვილი და მე არ გამიგია ვინ არის ნინო ხარატიშვილი მწერალი. მეუბნება. ხო, დავამთავრებ ამ ისტორიას, დავამთავრებ ინტენდანტსთან საუბარი რომ დავამთავრეთ. Ну, ვისაუბრეთ სამომავლო გეგმებზე, კიდევ ახალ კოპროდუქციებზე და ასე შემდეგ. უთხარით რომ ну საბას უისევ სასტუმროში წაგიყვანოთ? არა, ვერაზე წამიყვანეთო. ვერაზე? ა გასაგები. ვერაზე სად? სადმე ვერაზე? სადმე ვერაზე? ვერა ძალიან დიდი უბანია, ხო? სადმე წაიყვანო ხო ვერაზე? და არა, ვერაზე წამიყვანეთ და იქ მე მივხედავ.
Du musst Nino so gehen, Nino, ich habe Kargat, German, Lot Kargat, ich habe Raschia, Satz, Radgil ist nach Honda. Ich German, Lot, ich habe Raschia, aber nur Vera Zunda, Karavitz, Vera Zunda. Karra ist wie Sunda, Vera, Rounda, Vera, Major Arkhonda, Zaket Huli. Tay Samobs, Meminda, Chevy Gruzuno, Veris, Aura. Kadau ragamaide mens vera unda kaso qarqaqi qant zveltpilishi isevans avlabaridan gadmokhede metexi ragas ar ar veraze minda is aura minda shevirdzlo tu gaqurevuma tsavuqane McDonald's-tan chamovsvi da utkhare ai ikit aris vera da didi madloba uda tsa gaqua es fekhit titon gaq khoda ra aris es ai მე როგორც მივხვდი ის ამისთვის ჩამოვიდა იქ არის წიგნში აღწერილი სახლი ზემო ვერა ზე და იქ ამ თელი ამბები ხდება და აი ეს აინტერესებთ აინტერესებთ ამ გზის გავლა აინტერესებთ ის აურა შეიგრძნო სადაც მიმდინარეობს მოქმედება ხა ჩვენ როგორც უკითხულობთ ხოლმე ჯუმას და გვაინტერესებს პარიში რა ხდება ან ბეიკერ სტრიტზე რო აღმოჩნდი იმ წუთში გამახსენდა კონან დოილი ხო იქ არის მაგალითად ირლანდიაში დუბლინში არის ერთი დღე ბლუმსდეი როდესაც ჯეიმს ჯოისის მთავარი პერსონაჟი გადის გზას ხო გზას აი გზას გადიან ეს ტურია ნებისმიერ დღეს შეგიძლია ეს მოითხოვო და გაგატარებინო მაგრამ იმ დღეს მთელი მსოფლიოდან ჩადის მკითხველი და გადიან ამ გზას ასე რომ ჩვენ რა მოიწვია რა თავისაც მიაღწია მიაღწია თავისაც კი დაიწყეთ და დაინტერესა მე დიდი ხანია მიდევს ეს ისინი საერთოდ რაღაცნაირად ვერ მივეთი ამიტომ მაგრამ მე მგონი რომ ეს არის მომენტი როცა შეიძლება ბატონო ყველაფერთან არის ადამიანური ისტორიების სასიყვარულო ისტორიები თუ გადასავლები პოლიტიკა ეკონომიკა ბრძოლა დამოუკიდებლობისთვის დაკარგვა შემდეგ ის ოჯახი და თავი არის ეს ყველას გირჩევთ კიდევ ერთხელ აღწერილზე ზურაბ დიდი მადლობა მოგზაურობისთვის დიდი მადლობა სპასა დიდი მადლობა შენ განდებოდი